ახალგაზრდა ტალანტების აღმოსაჩენად, რომლებიც 48 საათის განმავლობაში საქართველოში ტურიზმის ინდუსტრიის პრობლემებზე იმსჯელებენ და მათი გადაჭრის კრეატიულ გზებს წარმოადგენენ, შერჩევა დაიწყო. რჩეულებისთვის კი თბილისი-ბათუმის მატარებელში ტურიზმის ჰაკათონი გაიმართება. სტარტაპ ექსპრეს ინოვაციური სამდღიანი ბანაკი აჭარაში და ჩაქვში გაგრძელდება. bootcamp 3 დღის განმავლობაში შერჩეული მონაწილეები იმუშავებენ იდეებზე, სხვადასხვა ბიზნეს მოდელებზე და პროტოტიპებზე. ტურიზმის ექსპერტებთან ამ დარგის ინდუსტრიის შედარებით გამოცდილ მეწარმეებთან ერთად რა უნდა იყოს შედეგი, ეს არანაკლებ საინტერესო ალბათ და ჩვენ გადავწყვიტეთ რომ ამ კითხვას ჩავეძიოთ პასუხის მისაღებად და ამ შევეცდებით ამას ყველაფერს უკვე ჩვენი საქმიანი დილის დღევანდელი პირველი სტუმრებისგან გურიქოიავა თბილისის სტარტაპ ბიუროს შეფი და ხელმძღვანელი არის ჩვენთან ერთად დილონშიდობის გური და ჩვენთან ერთად არის სტარტაპ ექსპრესის ასევე თანაორგანიზატორი ნინი ნოღაშვილი. სხვა შორის იგი გახლავთ Spend 4 Seasons in Georgia საინიციატივო ჯგუფის წევრი. ხორშემშლება. დილონშიდობის. მოგესალმებით. დილონშიდობის. როგორ ძანდებით? კარგად ყავდა. დილიდან რა გვაქვს ესეთი ძალიან მაგარი სათქმელი. თვითონ იდეა ცალსახად ძალიან ესეთი ორიგინალურია. მაინტერესებს ძალიან ბევრი რამ, მათ შორის ვინ ჩათვალა თქვენმა ჯგუფმა, რომლისთვისაც ეს არ არის პირველი, ასე ვთქვათ, ღონისძიება, გამოცდილ ექსპერტებად და მეწარმეებად, მათ შორის ტურიზმის ინდუსტრიიდან, ერთ-ერთი ყველაზე მზარდი ინდუსტრიიდან საქართველოში, მაგრამ მოდი ჯერ თავად იდეით დავიწყოთ, რატო ესეთი ტიპის დიზაინი და მოძრავი, ასე ვთქვათ, ღონისძიება. კი ბატონო. მოგესალმებით პირველ რიგში, გმადლობთ რომ გადაცემა მოუძღვენით ჩვენს პროექტს. თბილისის სტარტაპ ბიურო ზოგადად არის ორგანიზაცია, რომელიც ცდილობს რომ სტარტაპ ეკოსისტემის განვითარებას ხელი შეუწყოს სხვადასხვა პროექტებით, ასე ვთქვათ, შეხვედრების სერიებით, ჰაკათონებით და ასე შემდეგ. ძირითადად რაც აქამდე ვაკეთებდით, იყო საერთაშორისო ღონისძიებები, რომლის ასე ვთქვათ ლიცენზირებას ვაკეთებდით საქართველოში. და მე ვფიქრობდით, რომ შეგვექმნა აბსოლუტურად ახალი ფორმატი, რომელიც თქვათ საქართველოში დაიწყებოდა, იქნებოდა საინტერესო და მე ვთქვათ მსოფლიოს სხვადასხვა ქალაქებში შეძლებდნენ გადაეღოთ იგივე. ვფიქრობდით ინდუსტრიას, ავირჩიეთ ტურიზმი, როგორც აღნიშნეთ, როგორც მსოფლიოში ყველაზე მზარდი, ერთ-ერთი ყველაზე მზარდი ინდუსტრია, ასევე საქართველოს ეკონომიკისთვის ძალიან საინტერესო ინდუსტრია და ავირჩიეთ მოძრავი ფორმატი, როგორც აღნიშნეთ მატარებელი, რომელიც გავა 27-ში დილით და მატარებელშივე დაიწყება შერჩეულ მონაწილეებს შორის, ასე ვთქვათ, ეგრეთ წოდებული ჰაკინგი, როცა ისინი დაიწყებენ იდეებზე უკვე მსჯელობას, მუშაობას და შემდეგ 6 საათის მანძილზე, სანამ ბათუმში ჩააღწევს მატარებელი, უკვე სამუშაო პროცესი იქნება. ეს სამუშაო პროცესი მე გადაინაცვლებს სასტუმროში, ჩაქვშის ოაზისში. ამ სამუშაო პროცესის შედეგების ნაწილზე სანამ გადავალთ და პროცესის თვითმმართველ მიმდინარეობაზე, როგორ შეირჩევიან ეს ადამიანები, როგორ მოხდება მსურველი მატარებელში, ამით მინდა რომ დავიწყოთ, რის მიხედვით, რა კრიტერიუმებით არჩევთ და ვინ იქნებიან ეს ადამიანები? ეს არ იქნებიან მხოლოდ ახალგაზრდები, რომლებიც დაინტერესებულები არიან, არამედ გამოცდილი პროფესიაში, თქვათ, პროფესიულად უკვე რაღაცა გამოცდილების მქონე ადამიანები, რომლებიც მათთან ერთად შემდეგ უკვე გააგრძელებენ მუშაობას. როგორ არჩევთ ამ ადამიანებსაც, ვინ იქნებიან ესენი, თუ არის უკვე თქვენთვის ცნობილი, ჩვენც რომ გაგვიზიაროთ? დიახ, ანუ თვითონ ამ პროექტის სარეგისტრაციო ფორმა გამოტანილია ონლაინ, რომელიც გაგრძელდება ორშაბათს ღამის 12 საათამდე, 23-ზე და 59 წუთზე შევწყვეტ აპლიკაციების მიღებას. ანუ გური კიდე 3 დღე აქვს. კიდე 3 დღე აქვს. სწორედ ეს არის თქვათ ჩემი ძირითადი თქვენთან სტუმრობის მიზეზი და მინდა მოუწოდო მაქსიმალურად ყველა ახალგაზრდას ტურიზმის იაქტიურონ. დიახ, ვისაც თქვა ტურიზმის მიმართულება აინტერესებს, რომ იაქტიურონ, როგორც თქვენ აღნიშნეთ, გვეყოლებიან ძალიან კარგი და საინტერესო სტეიქჰოლდერები ტურიზმის ინდუსტრიის, მათ შორის კერძო სექტორიდან, რომლებსაც ექნებათ სხვადასხვა ინსპირაციული მოხსენებები და საინტერესო, ასე ვთქვათ, მოხსენებები თუ რა ხდება ტურიზმის ინდუსტრიაში. პროგრამის ამ ნაწილს როცა დავფარავთ, მე იწყება როგორც თქვენ აღნიშნეთ 48 საათიანი პერიოდი, სადაც მონაწილეები დაყოფილი არიან გუნდებად
და მსჯელობენ, მუშაობენ იდეებზე, რომლებიც უნდა მიიყვანონ კონკრეტულ ბიზნეს მოდელებამდე, პროტოტიპამდე და 48 საათის ამოწურვის შემდეგ წარუდგინონ ჟიურის და ჟიური გამოავლენს თქვათ საუკეთესო იდეას, საუკეთესო პროექტს. თქო, ხა იმ ამოცანას, რომელსაც მათ დაუსახოთ, სრულად არ გთხოვთ რომ მოგყვეთ, მაგრამ მაინც მინდა ვიცოდე რა შედეგის მიღება გსურთ ამ ადამიანებისაგან იმ ფორმატში, რა ფორმატითაც თქვენ გეგმავთ რომ ეს შეხვედრა გააგრძელოთ. გავიგე რომ იწყება მატარებელში, მაგრამ რა მიმართულებით უნდა იმუშაონ ამ ადამიანებმა, იმიტომ რომ შემდეგ პროდუქტი უნდა გამოადგეს საქართველოს ტურიზმის ინდუსტრიას. აი, რა ამოცანები შეიძლება იყოს მათ წინაშე დასახულები? პროექტი მთლიანად დაფუძნებულია კრეატიულ იდეებზე, რადგან სამიზნე ჯგუფი არის ამ შემთხვევაში სტუდენტები და ახალგაზრდები, რა თქმა უნდა, მათგან ველით ძალიან ისეთ კრეატიულ იდეებს, რადგან ისინი არიან უფრო სხვა მხრივ მოაზროვნეები, შეიძლება ჩვენ დავუშვათ ერთი კონკრეტული მხრივ ფიქრობ ტურიზმი როგორ უნდა განვითარდეს, თუმცა მას გარდა ძალიან ბევრი საკითხი არის, რომელსაც სჭირდება განვითარება და ფიქრობთ, რომ ეს ადამიანები შეძლებენ სხვადასხვა იდეების განხორციელებას და სხვადასხვა იდეების ბიზნეს გეგმის შედგენას თუ როგორ შეიძლება საქართველოში ტურიზმზე განვითარდეს. მოგახსენებათ დღესდღეობით ძალიან ბევრი პრობლემა არის ტურისტთან მიმართულებაში. პირველ რიგში ჩემი აზრით ხარისხზე ორიენტირებული უნდა გავხდეთ, სერვისზე ორიენტირებული ინფრასტრუქტურა უნდა დავხვეწოთ. ამ ყველაფრიდან გამომდინარე ვფიქრობთ, რომ ეს სტუდენტები ამ პროექტის განმავლობაში იმსჯელებენ მსგავს საკითხებზე და ასევე სხვა კრეატიულ საკითხებზე, რომელიც შეიძლება გამოადგეს საქართველოში ტურიზმის განვითარებას. იმ გამოცდილებით, რომელიც შენ გაქვს მათ შორის Spend your four seasons in Georgia's ნაწილში უკვე ჩამოთვალა პრინციპში მართლობები, რაც შეიძლება ჩვენთვის იყოს სუსტი წერტილები, რომელსაც განსაკუთრებით ჭირდება ყურადღების მიქცევა. აი ეს თემები, რომელიც ახლა შენგან იყო ჩამოთვლილი, რამდენად შეიძლება კერძო სექტორის მხრიდან მოგვარებად მიმართულებებად და სახელმწიფოს მხრიდან მოსაგვარებელ თემებად გავყოთ და რამდენად იქნება ამ თემატიკის შერჩევისას თქვენი მხრიდან პრიორიტეტი უშუალოდ კერძო სექტორის გეგმებზე გაკეთებული. Spend for seasons in Georgia ჩვენ თანამშრომლობთ ძალიან ბევრ კერძო სექტორიდან ძალიან ბევრ წარმომადგენელთან, ასევე საზოგადოების თითოეულ წევრთან. გვინდა რომ ჩვენი ინფორმაცია ჩვენგან წამოსული რაღაც მესიჯები მათთან მივიდეს და ყველამ თავისი წვლილი შეიტანოს საქართველოში ტურიზმის განვითარებაში. რა თქმა უნდა, კერძო სექტორზე ძალიან ბევრი რამ არის დამოკიდებული, ასევე ძალიან ბევრი რამ არის დამოკიდებული სახელმწიფოზე, თუნდაც ხარისხის გაუმჯობესების მხრივ კერძო სექტორის ჩართულობა არის ამ მხრივ, ასევე სერვისის გაუმჯობესების მხრივ, თუმცა ინფრასტრუქტურის მხრივ სახელმწიფოს ჩართულობა, სახელმწიფოს მონდომება არის პირველ რიგში. საჭიროა ძალიან ბევრი, ასე ვთქვათ, საქეფინგე ადგილების მოწყობა, ძალიან ბევრი ინფრასტრუქტურული პრობლემები გვაქვს, რომელსაც ტურისტი აწყდება, როდესაც საქართველოში ჩამოდის. მნიშვნელოვანია, რომ კერძო სექტორმაც და სახელმწიფომაც მოახერხოს და ტურისტს მიაწევოს ის სერვისი, რომელსაც აწვდიან დაუშვათ რომელიმე ძალიან განვითარებული ქვეყნები და არ ვიყოთ დამოკიდებული მხოლოდ ერთ კონკრეტულ ბაზარზე. და ჩვენ უნდა ვიყოთ სულ მზარდ რეჟიმში, სულ გადასული მდგრად განვითარებაზე და უნდა ვიყოთ ორიენტირებული პროგრესზე და ჩვენი ნებისმიერი, ასე ვთქვათ, სერვისის ხარისხის დახვეწაზე და უფრო მეტად გაუმჯობესებაზე. გური, შეიძლება თუ არა ვახსენოთ პერსონიფიცირებულად ადამიანები, თქვენ ახსენეთ სტეიკჰოლდერები, ანუ საუბარია ინდუსტრიის ის წარმომადგენლები, რომლებიც პირადად თქვენმა გუნდმა ჩათვალა რომ არიან ავტორიტეტები იმ დონეზე, რომ შეუძლია ჰაკათონის მონაწილეებმა მათგან მიიღონ, ასე ვთქვათ, გარკვეული გამოცდილება და ცოდნა. კი, ჩამოგითვლით რამოდენიმეს, მაგალითად ერთ-ერთი სპიკერი და მენტორი თავად ნინი იქნება. დიახ, ბატონი ბექა კვარცხავა, რომელიც ტურის ადმინისტრაციაში მუშაობდა წლების განმავლობაში, ახლა არის ანტრეპრენერი და თაჩის ორგანიზატორი Digital Summit-ის, ნინო მაჭარაშვილი, რომელიც არის ასევე Forset-ის და Data Fest-ის ორგანიზატორი, თორნიკე ზირაქიშვილი, რომელიც მუშაობდა ასევე ტურის ადმინისტრაციაში, ახლა არის საწარმოო საქართველოში, ასე ვთქვათ, ხელმძღვანელის მოადგილე. და კიდე რამოდენიმე ადამიანი, რომლებიც კერძო სექტორიდან არიან, ჯერ კიდევ ვთქვათ, ვათანხმებთ, ასე ვთქვათ, სპიკერების ლაინაპს. მაგრამ მოდი ვთქვათ მთავარი კიდევ რომ მნიშვნელოვანი გამოცდილებით, რომ ეს ადამიანები არიან საჯარო სექტორში ნამუშევრები, ადმინისტრაციაში, რაც ასევე
მე ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი გამოცდილებად მიმაჩნია, რომ გაიზიარონ ეს ხშირად ფასდაუდებელი გამოცდილებაა, მე დამეთანხმე. დიახ, მე თვითონაც საჯარო სექტორში მიმუშავია, მე წავედი კერძო სექტორში და ასე ვთქვათ, დაახლოებით 10 მომხსენებელი გვეყოლება და 10 მენტორი გვეყოლება პროექტის განმავლობაში. და ჩემი ბოლო კითხვა, სად მიდის შემდეგ ეს იდეები? ვისთან ფიქრობთ მის გაზიარებას? რა, იმიტომ რომ გარდა იმისა, რომ სპიკერები ამას მოისმენ, რომლებიც ასევე იქნებიან და მათთვისაც საინტერესო შეიძლება თბილისი-ბათუმი გახდეს? ესეთი იქნება? თბილისი-ბათუმი, ბათუმი, ჩაქვში, ბათუმი, ჩაქვში. რაში ფორმირდება იდეები, რომლებიც ახალგაზრდების მხრიდან იქნება მოწოდება? დიდი იდეა ამ ყველაფრის არის, რომ ზოგადად ახალგაზრდებს მოუწოდოთ, რომ კონკრეტულად ტურიზმის ინდუსტრიაში თავიანთი ძალები მოსინჯონ მეწარმეობის კუთხით. თვითონ ამ პროექტის ვთქვათ follow-up-ი რა შეიძლება იყოს, გამარჯვებული გუნდი ჩვენი რესურსებიდან გამომდინარე შესაძლებლობა გაჩნდება, რომ ვთქვათ კონკრეტულ ინვესტორებთან გქონდეთ შეხვედრები, ასევე ჩვენს მედია პარტნიორებთან გქონდეთ შესაძლებლობა, რომ ეს პროექტი წარმოადგინონ. ზოგადად ჰაკათონების და bootcamp-ების შედეგი ეს არის, რომ გამარჯვებულ გუნდს მერე წლის განმავლობაში თვითონ თბილისის სტარტაპ ბიუროს რა რესურსიც აქვს და for seasons in Georgia-ს რა რესურსიც ექნება. გვინდა რომ ეს რესურსები გაუზიაროთ და იმ ახალგაზრდა მეწარმეებს, თქვა თუ იდეა იქ დაიბადა, იმ გუნდის მიერ შეიქმნა, მაქსიმალურად გაუხსნათ გზა ჩვენი შესაძლებლობებით, რომ ეს პროექტი მივიდეს ფინიშამდე, გავიდეს ბაზარზე და გახდეს ბიზნესი. მე იმედს ვიტყობ, რომ ბევრი ასეთი პროექტი იქნება, მიუხედავად იმისა, რომ გამარჯვებული შეიძლება იყოს მხოლოდ ერთი ამ კონკრეტული ჰაკათონის ფარგლებში, მაგრამ საინტერესო იდეებს ველოდები და წარმატებას გისურვებთ თქვენს და მონაწილეებსაც, რომელსაც ჯერ კიდევ აქვთ მომდევნო 3 დღის განმავლობაში, ორშაბათს ღამის 12 საათამდე ამ პროექტში ჩართვის შესაძლებლობა. გური ქოიავა, თბილისის სტარტაპ ბიუროს ხელმძღვანელი და სტარტაპ ექსპრესის თანაორგანიზატორი, ასევე ნინი ნოვაშვილი, რომელიც თანაორგანიზატორთან ერთად არის Spend for Seasons in Georgia-ს საინიციატივო ჯგუფის წევრი, გეოლოდებით გამარჯვებულთან ერთად და წარმატებები თქვენ.